დამთავრდა ის მადლით პირველი ბანაკი ჩვენს სამრევლო სკოლაში, უფლის კარავში, მეუფე ანდრიას ლოცვაკურთხევით 14-18 ივლისს საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოვიდნენ ჩვენთან ბავშვები და ჩვენს ადგილობრივ ბავშვებთან ერთად 5 დღე გაატარეს. თუ იყო 45 ბავშვი. პირველ საღამოს ჩვენ წავედით გორის გიორგი ერისთავის სახელობის დრამატულ თეატრში. რუსთავის თეატრალური დასი იყო ჩამოსული და იყო ვაჟა-ფშაველას უმარ მასპინძელი წარმოდგენილი. ჩვენ მადლობას ვუხდით ქალბატონ თამარ თოხაძეს, რომელიც არის დირექტორი ამ თეატრისა. ჩვენ გვინდოდა, რომ ბავშვები წაგვეყვანა თეატრში და მან გადაწყვიტა, რომ ეს ბავშვები თვითონ დაეპატიჟა. ასევე მადლობას ვუხდით ქალბატონ თამარ კოშორიძეს. ერთ დღეს ჩვენ ეს პატარები გვყავდა წაყვანილი შინდისელი გმირების მემორიალთან. საერთოდაც ყოველ ზაფხულს ვცდილობთ ხოლმე, რომ დავიყვანოთ გმირების მემორიალთან, იმიტომ რომ ამ ბავშვების მეხსიერებაში დარჩეს სამშობლოსადმი შეწირული გმირების ხსოვნა და მათი მაგალითი თვითონაც გაიზარდა. ატენის იონი ვაჩვენეთ, ლის ციხეში ვიყავით, დიდი, რომელიც ჩვენ გაგვიძვა ქალბატონი ხათუნა, ის არ არის მხოლოდ ინფორმაციის მომწოდებელი, ის ისე საუბრობდა ბავშვებთან, რომ აი მართლაც საქართველო რო არ იცოდა, გაიცნობ და შეგიყვარდება. ასევე მადლობას ვუხდით ბატონ ბადრი გასპაროვს, რომელიც არის ხელმძღვანელი ამ მუზეუმისა, ქალბატონ ინას, რომელიც საინტერესოდ უყვებოდა ბავშვებს სხვადასხვა ისტორიას და შემდეგ იმ საღამოს ჩვენ გავჩერდით უფლის ციხის ერთ-ერთ სივრცეში, რომელსაც ბედნიერი სახლი ეწოდება და იქ ბავშვებმა კარგი დრო გაატარეს, ფეხბურთი ითამაშეს, იმღერეს, დაერთნენ და ასე შემდეგ. ამ ბანაკის ერთი დღე ასეთი იყო. დილით 7 საათზე იღვიძებდნენ ბავშვები, მოწესრიგდებოდნენ, 8 საათზე იყო დილის ლოცვა. 9-ზე იყო 7-ის ლოცვა, ჩვენ ყოველ 3 საათში ერთხელ ლოცულობდით და შემდეგ იყო ტრაპეზი. ტრაპეზის დროს ჩვენ კითხულობდით, აი როგორც მონასტერშია სხვადასხვა გულე საკითხავს, ამ შემთხვევაში ჩვენ ძირითადად კითხულობდით მამა გაბრიელის ნაუბარიდან სხვადასხვა საკითხავს და ბავშვებთან ერთად განვიხილავდით, მსჯელობდით. ეს ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვისაც, ბავშვებისაც და ჩვენაც ამბობდნენ, რომ ძალიან მოეწონ. მქონდა ასევე შეჯიბრებები, შემეცნებითი სპორტული შეჯიბრებები, ასევე პრეზენტაციები, რომელიც ბავშვებმა მოაწყეს სხვადასხვა თემაზე. ამ ბანაკის ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ ბავშვებმა იცოდნენ, რომ მათთან მათ მსგავსად სხვაგანაც და ყველგან არსებობენ მორწმუნე ბავშვები. იმიტომ ესენი საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან იყვნენ ჩამოსული და თუ რომელიმე მათგანი აღმოჩნდება ისეთ სიტუაციაში, სადაც ურწმუნო გარემო იქნება, ამ ბავშვებს ეცოდინებათ, რომ მათ ძურს უკან უამრავი მორწმუნე ბავშვი არსებობს, რომელიც ღვთისმოშიშებით და ღირსეულად ღვთისმოსავლით ცხოვრობს. ამ ბანაკის ერთ-ერთი მიზანი არის ისიც, რომ ეს ბავშვები ერთმანეთს დაუახლოვდნენ, გაიცნონ ერთმანეთი, დამეგობრდნენ და აქ გატარებული დღეები მათ ცხოვრებაზე ნამდვილად კეთილად დაისახება, იმიტომ რომ მე თვითონაც პატარაობაში ყოფილი არ ასეთ ბანაკში და მე მათთან ერთად, ან მე იმ ბავშვებთან ურთიერთობას კვლავ აგრძელებ, ვინც მაშინ გავიცანი წლების წინ. ამ ბანაკში ბავშვები მოხდნენ შემდეგნაირად. ჩვენ მთელი წლის განმავლობაში ონლაინ საკვირაო სკოლის შეხვედრები ჰქონდა და მე პერიოდულად ვეპატიჟებოდი ამ ბავშვებს, ერთი დღით ჩამოსულიყვნენ და ერთ-ერთ ბოლო შეკრებაზე, როდესაც კენჭის ყრა უნდა ჩაგვეტარებინა, გამოვიდნენ ბავშვები, ჩვენ აგვერჩია, რომელი ბავშვები დარჩენილიყვნენ, აქ 32 ბავშვი ეწევა ჩვენს ბანაკში და აღმოჩნდა ისე, რომ ვინც ჩამოვიდა, ყველამ შეძლო, რომ დარჩენილიყო. კენჭის ყრა აღარ ჩატარდა ფაქტიურად. უფრო სწორად 24 ბავშვზე იყო გათვლილი და სადღაც 28 ბავშვი გამოვიდა. და იმ 4 ბავშვისთვისაც გული რო არ დაგვეთქვიდა, ჩვენ სატოლები დავამატეთ და ყველა დაეტია მოკლედ და ყველა გახარებული. დამომავლოთ რა იქნება, არ ვიცი. როგორც მერტი ინებებს და როგორც მეუფე ანდრია გვაკურთხებს, ისე იქნება. და ნახოთ, დაგძელდება
ბანაკები უკვე ჩვენი სტუდიის ბავშვებისათვის და სამომავლოდ რა იქნება შევხედოთ. შეიძლება კიდე არაერთხელ მოგიწვიოს ერთად ხო. მადლობა უფალს ყველაფრისათვის, მადლობა ამ ბავშვებს საინტერესო დღეებისათვის. ბევრი საინტერესო ბავშვი გავიცანიმე პირადად, ამათაც ერთმანეთი გაიცნეს, დაუახლოვდნენ და გამჯერავს, რომ ეს მეგობრობა გაგრძელდება ცხოვრების ბოლომდე.